მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს მოდით ვნახოთ ჩვენ ასეთი მნიშვნელოვანი გაშლა. სრული გარდაქმნა სიყვარულში. ვნახოთ რა შეიცვლება სიყვარულში, რა შეიცვლება საერთოდ შენს ამ თემაში, ხო? რა ტრანსფორმაცია შეიძლება დამთავრდეს, დაუშვათ, ხო? ვინ იქნება მაგისი მიზეზი, მაგრამ მანამდე ვნახოთ ჩვენ ვისთვის იქნება ეს. ვნახოთ ახლა ჩვენ რა ენერგიებში ახლა იმყოფებით და არის თუ არა ეს გაშლა, ესეც ვნახოთ ახლა ჩვენ. Так, ახლა ვფიქრობ, ვინ ვიპოვო, რომელი ახლა დედოფალი მირჩევნია თუ იმპერატრიცა. აი ვნახოთ ახლა თუ იმპერატრიცა გამოვიდა პირველი, იყოს იმპერატრიცა. თუ ყურუმი იქნება პირველი, იყოს ყურუმი. თუ დედოფალი, დედოფალი. აი ვნახოთ ახლა ჩვენ და ზუსტად გავიგებთ ახლა რა ენერგიებში ხართ ახლა თქვენ. მოდით, საინტერესო იქნება. აბა რას გვაჩვენებენ ჩვენ? რას გვაჩვენებენ? ნუ პირველ რიგში მე შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად თქვენ ცხოვრებაში ახლა იწყება სიყვარულში ცვლილებები. აი პროსტა შეხედეთ როგორ აი დასტები, როგორ მუშაობს, გიждდები რა. ნახეთ ახლა რამდენი ხანი არ ამიღია და თან თემაც ჩვენი როგორი, ხო? რა შეიცვლება, ანუ რა შეიცვლება და ზუსტად ის რაც იყო თქვენ ცხოვრებაში თუ იყო რაღაცა სტაგნაციის პერიოდი, შეიძლება თქვენ დაუშვათ იყავით როგორ. ანუ აქ შეიძლება იყოს ეს პერიოდი, როცა შენ ფიქრობ, რომ ფართუნა რას ნიშნავს, ხო? ანუ მე მინდა ცვლილებები, მე მინდა რომ რაღაცა შეიცვალოს, იმიტომ რომ აქ მეუხედავად იმისა, რომ შეიძლება თქვენ პარტნიორი ყავდეთ, შეიძლება ეს პარტნიორი თქვენზე არაკეთებდა არჩევანს დაუშვოთ, ხო? ან რაღაცას არაკეთებდა, თქვათ, მოქმედება, ნუ არ ქონდა ქმედება არანაირი დაუშვოთ, ხო? ან თქვათ, თქვენ ვერ ირჩევდით სიტუაციას, თქვათ, ანუ მინდა ურთიერთობა, არ მინდა, მინდა ამ პარტნიორთან ურთიერთობა, არ მინდა, აი ეგეთი რაღაცა იყო ცვალებადობა, ანუ даже თუნდაც შეიძლება იყო თქვენთან დაუშვოთ პარტნიორი, მაგრამ არაფერი არ ტრიალებდა, არაფერი არ იცვლებოდა რა ურთიერთობაში, შეიძლება ეს იყო. ახლა ნახეთ, კი ბატონო, ხო, აი აქ ნახეთ ეგრევე, აჰა, ნუ წამოვიდა, უკვე მოვიდა ჩვენთან, თასების დედოფალი, აჰა, всё. გასაგებია, ნახეთ რა ხდება. აქ არის სიტუაცია როგორი, ზუსტად რა თქმა თქვენ აგიხსენებთ პრინციპში, ახლა, ნუ ვინც მიცნობთ, კი იცით თქვენ, რომ აქ მეტყველა არ ვლაპარაკობ, ხო, ჯერ ვლაპარაკობ, მერე უკვე ტარო უბრალოდ მიდასტურებს რა. და ზუსტად ეს მომენტი არის, როცა ადამიანს ჰქონდა ესეთი მერყეობა რა, თქვენ მზად ხარ სიყვარულისთვის, მაგრამ როგორ არის, იცით, ბევრ რაღაცებს შეიძლება აკეთებდეთ თქვენ იმისათვის, რომ თქვენი ურთიერთობა ყოფილიყო, თქვათ, ნუ ლაღი, სტაბილურობა გინდოთ, მაგრამ ვერ გრძნობდით მაგაში სტაბილურობას. ხან ისეა, ხან ასე და ძალიან ბევრ რაღაცაზე გულის ტკენა გქონდათ, მაგრამ უკვე თქვენ აი აქ თქვით, რომ აღარ მინდა რა. არ მინდა ეს არასტაბილურობა, არ მინდა ეს სიტუაციები, რომელიც აქ ხდება. არ მინდა რომ აი გული გწყდებოდეთ, რომ არაფერი არ იცვლებოდა, იმიტომ რომ აი აქ რაღაც აი მართლა ძალიან ბევრი ტკივილია. ზოგი აქ იყო სხვათა შორის სამკუთხედშიც რა. იყო, იმიტომ რომ ნუ საჯარო გაშლა გვაქვს, ხო? ამიტომ ახლა თუ მაქსიმალურად შეიძლება თქვენ ცდილობდეთ, შეიძლება აქ სხვათა შორის ვიღაცასთან დამთავრდა რაღაცა ისეთი პერიოდი, როცა თქვენ უკვე აღარ აი შანსი გეძლებათ რაღაცა და დავიწყოთ. ანუ აქ შეიძლება იყო როგორი მომენტი და როგორი პერიოდი, როცა შეიძლება გქონდა თქვენ ურთიერთობა, მაგრამ აი სამკუთხედს რო შევეხოთ, ხო? გქონდა თქვენ ურთიერთობა, მაგრამ არ დასრულდა ისე, როგორც თქვენ შეიძლება ელოდებოდეთ რა. ანუ არ შეიცვალა არაფერი, იყო სამკუთხედი და დარჩა სამკუთხედად. გქონდა თქვენ რაღაცა ურთიერთობა და ანუ მაინც დარჩით მარტო. თუ არ გქონდათ აქ სამკუთხედზე არ არის საუბარი, მაშინ შემიძლია გითხრათ, რომ აი ცვლილებებს, რომელსაც თქვენ ელოდებოდეთ, არ მოხდა. არ მოხდა, იმიტომ რომ ნუ აქ ამ დროს მაქსიმალურად თქვენ დებდით ენერგიად, მაგრამ მიმოცვლა ენერგიის იყო სულ სხვანაირი. დაუშვათ თქვენ ახლა უფრო ნუ ცდილობდით რომ ადამიანისთვის გაგეგო, მაქსიმალურად ცდილობდით რომ თქვათ ელოდებოდით, როდის რა იქნებოდა, მაგრამ არაფერი არ მოხდა რა. აქ არაფერი არ არის, აქ არანაირი ცვლილება არ არის, აქ შეიძლება даже უფრო თქვენგან უფრო იღებდა თქვათ ეს ადამიანი, ვიდრე გაძლევდა. თქვენ თუ
გაძლევდეთ, შეიძლება თქვათ რამე ემოციას გაძლევდეთ დაუშვოთ, ხო? ან ისეთ მაგრამ უფრო მეტად გიწევდეთ შეიძლება მარტო ყოფნა. ურთიერთობა არ არის ნორმალური, არ არის, როცა ურთიერთობაში შენ ხარ, მაგრამ ურთიერთობა იმისთვის არის, კი არა რომ შენ იჯდე განდეგელში, ხო? ურთიერთობა არის იმაში, რომ იყოს აქ ერთად უნდა იყოს, ხო? ორი ადამიანი ერთად. აქ მე ვხედავ უბრალოდ აი აქ შეიძლება სხვაობაც ჰქონდათ დაუშვით ვიღაცასთან იქნება სხვაობა ასაკში, იმიტომ რომ დედოფალი და სულ რაინდები გამოდიან რა, შეიძლება იყო ვიღაცასთან რაღაც ეგეთი კიდევაც სხვაობა რა. დაუშვოთ თქვენ ახლა უფრო გინდა თქვათ ნორმალური სტაბილური ურთიერთობა, ადამიანი არ იყო მზად ამისათვის და უბრალოდ რა შემიძლია მოგცე მარტო თქვათ ემოცია, მეტი არაფერი. მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ მაშინ ცვლილებები, ხო? რა ცვლილებები შემოდის ამას არ ავიღებ იყოს ეს აქ სიგნიფიკაცია შეება დაგჭირდეს ჩვენ რამდენიმე კითხვა მაგ გამზადებული და აბა ჩვენ ვნახოთ. თასების დედოფალი ამ შემთხვევაში საერთოდ აი ძალიან მომწონს რატო იმიტომ რომ აქ თქვენ თასების დედოფალს აქ ძალიან კარგად განვითარებული ემპათია, ძალიან კარგად გრძნობს და ეს ადამიანია რომელიც არის პრინციპში მზად იმისათვის რომ მიიღოს სიყვარული, იმიტომ რომ ეხლა არის საერთოდ ყველაფერი ძალიან იცვლება, მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ დიდი ხანი ამ პერიოდს ველოდებოდი, ყოველ შემთხვევაში რაღაც შინაგანად სულ მქონდა კითხვა სხვათა შორის, რომ აი ხო შეიძლება ადამიანებმა გაიარონ ტრანსფორმაციები, გაიარონ რაღაცა რთული პერიოდები, კი ბატონო, იმიტომ რომ შენ თუ სირთულეები არ იცი, შენ თუ მწარე არ იცი, კბილის გემოსაც ვერ გაიგებ, ხო? რაღაცა, მაგრამ და არაფერი ეგაც კი მესმოდა ყოველთვის, რომ ყველაფერი ხდება რაღაცისთვის, მაგრამ ხო შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს სიყვარულის მეშვეობით და ნამდვილად ეხლა ძალიან გამეხარდა, რომ ამაზე უკვე სულ მაგაზე ვამბობ და ვიტყვი, რომ და ეს ჩემი ქალთა სკოლის გახსნაც ეხლა, ტაროს აკადემია ხო გვაქვს და მატრიცის, მაგრამ აი ეს ქალთა სკოლაც რომ გავხსენით და აი მართლა ძალიან სასიამოვნო ენერგიები რომ ტრიალებს, არ იყო შემთხვევითი, იმიტომ რომ ეხლა ზუსტად მოდის აი ეს პერიოდი და ეს იღვიძებს ქალის ენერგია და უკვე მე თვითონაც ვარ ესეთი ტიპი, რომელიც აი სულ მიღწევა, სულ რაღაცის კეთება, სულ ძალიან ესეთ ენერგიებში ვარ, სულ მთელი ცხოვრება, როცა აი ქალს აქ ჩართული ძალიან ბევრი კაცის ენერგია, იმიტომ რომ შენ გინდა რაღაცა შექმნა, ხო, მაგრამ ეს ქალური ენერგიები იყო ჩამკვდარი, დიდი ხანია, ხო, ჩვენ არ გვაძლევდნენ საშუალებას, ეს ძალიან საინტერესო თემა, ამაზე ჩვენ ტრენინგზე ვლაპარაკობთ და იქ გოგოებს ვუზიარებ ამას, ამ ინფორმაციას და მაგრამ ეხლა მოვიდა ის პერიოდი, როცა შენ უკვე ქალის ენერგია იღვიძებს და ქალის ენერგიაზე ყველაფერი სხვანაირად, უფრო გემრიელად იქმნება, ვიდრე თქვათ, აი დაჟე ნახეთ, დავკვირდეთ ოჯახი, სადაც ქალი მართავს, ანუ მე არ ვიძახე, რომ ქალის ახლა თქვათ, შარვალი ჩაიცვა, მიხვდეთ თქვენ ახლა არ მინდა უხეშად თქვა რა ჩაიცვა და რა გაიკეთე, ხო? და ისე მართავს, ხო? არა, როცა ქალურად მართავს ოჯახს, იქ არის ბედნიერება. როცა ქალი იქ ისეთ ოჯახში არის, სადაც მას არ აძლევენ სიტყვა, სადაც არის დაჩაგრული, აი მაგ ოჯახში არ არის ბედნიერება არასოდეს რა. როცა ქალს არ აძლევენ საშუალებას, რომ გამოავლინოს ეს თავისი ქალურობა, ხო? რომ აი ვინ გეკითხება, ქალი ხარ, წადი შენი ადგილი სამზარეულოში და მორჩა და ეგეთი რაღაცა სიტყვის უფლება სადაც არ არის, აი იქ არის ძალიან არ არის მძიმე ურთიერთობები არის, ხო? აი იქ სადაც ქალს აძლევენ, აი იმის უფლებას, რომ შექმნას ის ბედნიერება, შექმნას ეს სილამაზე, ხო? აი იქ არის ყოველთვის მართლა ძალიან კარგი და ბედნიერი ოჯახები, ხო? იმიტომ ამაზე კითხვა მქონდა ჩემ გოგოებს, მკითხეს რომ აი რატო შეიძლება ზოგი ოჯახი არის თქვათ წლები და ზოგი ოჯახი თქვათ არიან კიდევ წლები, მაგრამ არ არიან ისე ბედნიერი, ასე შემდეგ. ხო და ამიტომ
ეს თასების დედოფალი ზუსტად ეს ენერგია, როცა ჩემში იღვიძებს ეს ქალური ენერგია და მე უკვე არ მინდა რა ეს რაღაცა თამაში, ხო? ანუ ხან ცივა, ხან ცხელა, ხო? ანუ არ არის, აი აქ დაიღალა ადამიანი და უკვე აღარ უნდა რომ უკვე ტყვილა თავისი რესურსი დახარჯოს იქ, სადაც მას არ იღებენ ისე, როგორც უნდა მიიღო. ნახოთ ახლა ჩვენ უკვე ანუ რას გვაჩვენებს ჩვენ ტაროს დღეს სიყვარულში რა იქნება. ეს ნახეთ რა ხდება, შეიძლება დაუშვოთ ახლა ვისის იქნება ეს გაშლა, შეიძლება თქვენ ხართ ურთიერთობაში, ან შეიძლება არა ხარ და საერთოდ, ეს საჯარო გაშლა იცით თქვენ რა თქმა უნდა. რომ ჩვენ აქ ყველანაირი ინფორმაციას ვამბობთ. აი კურსზე ზუსტად მექნება მატრიცის მეშვეობით ჩვენ ვნახავთ, იმიტომ რომ იცით რა არის, ზოგადად როცა იცე შენ ლაპარაკობ, შეიძლება რაღაცები მიიღო შენთვის, ხო? მაგრამ როცა შენ იცი კონკრეტულად, აი შენ რა ენერგიები გაქვს, ხო დაუშვოთ, შენთვის რა არის მნიშვნელოვანი, შენ რაში უნდა თვითრეალიზება მოახდინო და პლუს კიდე ეს შენი თვითრეალიზება რომ დაგეხმარება თუნდაც ანუ შენი ოჯახის მართვაში, ურთიერთობის მართვაში, ხო, შენი ფინანსების მართვაში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა შენ იცი შენი პირადი კოდი. გამიგეთ? აი ეს არის, იმიტომ რომ ჩვენ სულ ყველას გვაქვს ჩვენი კოდები. და როცა შენ ამ კოდებს, იცი შენი კოდები, უფრო ადვილი არის, რომ შენი ცხოვრება ააწყო ისე, როგორც შენთვის იქნება კარგად. შენთვის თუ იქნება კარგად, გარშემო მყოფი ადამიანებისთვის იქნება კარგი ყველაფერი. ნახოთ აბა რა მთავარი ცვლილება სიყვარულში. აი ახლა რა მოდის რა ახალი სიყვარული, ახალი ვიღაცა ახალი სიყვარულიც მოდის რა, რომელიც შენ ცხოვრებას შემოდის. ნახოთ. შეიძლება ურთიერთობაში, რომ გაგაფრთხილეთ, რომ ყველა მეცოდეთ, ახლა თქვენ დაიჭირეთ თქვენი ინფორმაცია, ჯარო გაშლება ეგრე მუშაობს, ხო? ვნახოთ ახლა ჩვენ რა უნდა დასრულდეს ან გარდაიქმნას შენს ურთიერთობაში. ვინ ან რა იქნება ამ ცვლილების მიზეზი, ეგაც ვნახოთ. ვნახოთ რა ახალი გამოცდილებას მიიღებ შენ სიყვარულში. აი ჩვენ ვიღებთ ახლა პერიოდი პრინციპში თქვენი აიღოთ, ავიღოთ მაქსიმუმ ახლა შეიძლება 2 თვე, მოდით აი ახლა ვინც უყურებს ზაფხულის ბოლომდე სიტყვაზე, ხო? ან შეიძლება თქვათ, даже თუ გინდათ მაქსიმუმ 9 წელი ავიღოთ, ხო? აი ეს თქვენ თვითონ აი ამ პერიოდში აიღეთ რაღაც თქვენი პერიოდი, რომელიც თქვენ მოგწონთ. ვნახოთ ახლა რა ახალი, და ეს თქვი ჩვენ ხო, რა ახალი იქნება აქ გამოცდილება და ანუ რა შედეგს მოიტანს ეს გარდაქმნა შენს პირად ცხოვრებაში. აი ეს ვნახოთ ჩვენ, აქ ბევრი არა, აი ნახეთ, სიყვარული. ზოგისთვის მართლა იქნება აქ ახალი სიყვარული. კი, აქ რაღაცა სირთულეები. აქ სირთულეები დასრულდება, ანუ იუსიყვარულობა. აბა ვკითხოთ, всё. მოდით ახლა ვნახოთ. ახალი, ანუ მთავარი ცვლილება სიყვარულში რა მოდის შენ ცხოვრებაში. აქ ნახეთ რა საინტერესო არის, მთავარი ცვლილება ის არის, რასაც შენ ელოდებოდი. რასაც შენ სთხოვდი, რისთვისაც შენ ცდილობდი და მუშაობდი. ეს არის როგორ, ანუ საჯარო გაშლაში შემიძლია თქვა, რომ რასაც შენ ელოდებოდი, ეს შეიძლება ყველას თავისი მოლოდინი ქონდა, ხო? იმიტომ რომ ყველას ჩვენთაგანს უნდა სხვადასხვა რამ სიყვარულში, ხო? ზოგს უნდა მზრუნველობა, ზოგს უნდა უსაფრთხოება, ზოგს უნდა თქვათ, რაღაც ქმედება სხვანაირი, ხო? ანუ ეს არის რა, ყველა ელოდება თავის. მოდით მაინც ვკითხოთ ჩვენ ახლა, ანუ აქ რას გულისხმობენ, შეიძლება ზოგისთვის ეს იქნება როგორც მითითება, მაგრამ პრინციპში როგორც პასუხი ისე აიღეთ, რომ თქვენ რასაც თქვენ ელოდებით, ხო? იმიტომ რომ აქ შეიძლება ზოგისთვის ახლა მოვიდეს პასუხი, ზოგი შეიძლება სხვა რამეს ელოდება დაუშვოთ, მაგრამ თქვენ აი პასუხი მთავარი ეგ არის, რომ რასაც შენ ელოდებოდი, ხო? რასაც შენ სთხოვდი. კონკრეტულად რას გვაჩვენებენ, რასაც აქ კიდე ნახეთ როგორ პასუხს მაძლევენ რა. აქ მთავარი ის მოდის, რომ რაზეც შენ გინდა ისევ ისე მაგას მეუბნებიან და რაზეც შენ მუშაობდი. კიდე არ მიხსნიან და მოდით ახლა მაგას აღარც დავაძალოთ, რატო ახლა გეტყვით.
იმიტომ რომ შენ ხო მუშაობდი შენს თავზე, შენ თუ არაფერს არ აკეთებდი იმისათვის, რომ შენ ცხოვრებაში რამე ცვლილება მომხდარიყო, შენში ნახეთ თუ შენ გინდა რომ შენ ცხოვრებაში რამე ახალი მოხდეს, პირველ რიგში შენ სხვანაირად რაღაცა განახლებულად უნდა მოიქცეს შენ თვითონ ყველა ვარიანტში, ხო? ან რაღაცა ახალი ინფორმაცია, პაჟი არის აქ მაინც. ახალი ინფორმაცია, ხო? უნდა მიიღო. თუ შენ ცხოვრებაში არაფერი არ იცვლება, თუნდაც ურთიერთობა, ერთი და იგივე პარტნიორები იცვლება, სიტუაცია არ იცვლება. უნდა გკითხო შენს თავს, რა ხდება, ხო? ან თუ დაუშვათ ახლა შენს ხანძლივი ურთიერთობა გაქვს, მაგრამ იქაც რაღაცა არ იცვლება. უნდა გაიგო რაღაცა ახალი, უნდა გაიგო რაღაცა ისეთი, რაც ნამდვილად შენ დაგეხმარება. გამიგეთ რომ გაიგოთ. აი აქ გვეუბნებიან ჩვენ რომ უკვე შენ მთავარი ცვლილება თან პლუს კიდე აქ არის ნახეთ მაგის არკანი არის რა. ანუ შენ რაზეც შანსი გეძლევა შენ რომ შენი ნამუშევარი, ანუ რასაც შენ შენს თავზე მუშაობდი, ხო? რაზეც შენ ოცნებობდი, ეს უნდა გამოვლინდეს. აი როგორ და რანაირად, ვნახოთ ახლა, ეგ შეიძლება მერეც შემდეგ გაშლებში იყოს, მაგრამ არ მიხსნიან, უბრალოდ აი ნახეთ ერთი და იგივეს პასუხობენ. ნახოთ ახლა ჩვენ მაშინ ანუ რა უნდა დასრულდეს ან ამ ურთიერთობაში, ხო? ან რა უნდა გარდაიქმნას, ხო? აი ნახეთ რა საინტერესო, რა უნდა დასრულდეს თქვენ ურთიერთობაში, ანუ რა უნდა გარდაიქმნას. აი თქვენი ნახეთ გულისტკენა, აი ამას ასევე ტყოდი. ნახეთ რა უნდა ის უნდა დასრულდეს, ხო? ანუ როცა თქვენ დაუშვათ შეიძლება ზოგი იყო ურთიერთობაში, იმიტომ რომ ფიქრობდა რომ რა ვქნა, ალბათ მიყვარს. ახლა ნახეთ, როცა შენ აი მნიშვნელოვანია ეს ადამიანი ჩემთვის, ვერ ვუშვებ ჩემი გულიდან, ხო? ხიანი მაინც ახლა ეს არის როცა რაღაცას თქვათ რაღაცა ემოციები მქონდა ისეთი მიღებული პარტნიორისგან სიტყვაზე რომელიც მე დაუშვათ ახლა მაჩერებდა ამ ურთიერთობაში, ხო? შეიძლება იყო რამე თქვათ სტაგნაციები, შეიძლება აქ ჩვენს ხო გვაჩვენეს ახლა სიგნიფიკაციაში რომ იყო რა ხან აი ეს საქანელასავით რა ეს ურთიერთობები ამოგივიდეთ ყელში უკვე გამიგეთ რომ ხან ვერ გავიგე ვარ ურთიერთობაში თუ არა ვარ, ხო? ანუ ეგეთი რამე. ხო და ამიტომ აი აქ არის ზუსტად ეს მომენტი რომ უკვე მაგრამ მოდით აბა ვნახოთ ეს დასრულდება თუ ტრანსფორმაცია მოხდება. так ახლა სიტყვა. აი აქ გეუბნებით, აქ თქვენ თვითონ მიიღებთ გადაწყვეტილებას, აქ პირველ რიგში ნახეთ რა ხდება. ერთი წამით ხო, ტრანსფორმაცია კი. აქ ექნება ტრანსფორმაცია ყველა ვარიანტში. თან ნახეთ როგორი მომენტი არის ეს იგი. რა უნდა დასრულდეს, ხო? დასრულდეს უნდა ის, რომ თქვენ, აი აქ როგორი მომენტი მომდის, იცით რომ, აი თითქოს თქვენ ვერ ხვდებოდეთ იმას, რომ მე საჭირო ვარ თუ არა ვარ ამ ურთიერთობაში. ანუ სიყვარული შეიძლება იყო, მაგრამ აქ ნახეთ, თქვენ იტყვით უარს იმ ურთიერთობას, სადაც თქვენ დებდით ბევრ სიყვარულს, მაგრამ თქვენ სამაგივროდ არაფერს არ იღებდით, ანუ ხა ეს არასწორია სტუდენტ. ნახეთ გეტყვით როგორი უფრო სწორი იქნება. აქ რაღაცა პროგრამა სრულდება, იმიტომ რომ გეუბნებით თქვენ შეიცვალეთ თქვენში მოხდა რაღაცა ცვლილება სიყვარულის სადმე რა. და აი აქ რაღაცა ძველი პროგრამა დამთავრდება და აქ სხვათა შორის მოდის დიდი არა, აქ ახალი იქნება კი. აქ ტუზები მოდის სულ. თქვენ აი აქ ურთიერთობაში დასრულდება რაღაცა პერიოდი. ნახეთ, ზოგისთვის იქნება რა? ზოგი მართლა დაასრულებს, იმიტომ რომ თუ თქვენ გრძნობდეთ რომ რაღაცა არა ჰარმონიული იყო ეს ურთიერთობა, როცა თქვენ ვერ იღებდეთ ამ ურთიერთობიდან იმას, რაც გინდათ, ანუ ეს რას ნიშნავს? შეიძლება ჩვენ გაკვეთილებს კი ვიღებთ,
მაგრამ ეს გაკვეთილებიც ხო უნდა გარდაიქმნას იმაში, რომ უკვე მივიღო მეც ის რაც მინდა, ხო? ნუ კი ვისწავლე მე თვითონ რაღაცები, მაგრამ თვითონ ურთიერთობა როცა მე ვიცვლებ, პარტნიორშიც უნდა მოხდეს რამე ცვლილება, ან არ მოხდეს, იმიტომ რომ ზოგი პარტნიორი მოდის იმისთვის, რომ ჩვენ დაგვეხმაროს, რომ ავიღოთ ის გაკვეთილები, რა გაკვეთილებიც უნდა ავიღოთ და მე მიდის პარტნიორი და ამიტომ გეუბნებით სულ, რომ ეცადეთ მაქსიმალურად, რომ შეიძლება ზოგისთვის რთული მოსასმენი იყოს ჩემი გაშლები. მე არ ვუარყოფ მაგას, იმიტომ რომ მე არა მაქვს აქ ისინი მკითხაობის თემები. მე ხა ტაროს მეშვეობით, იცით თქვენ რომ მე მინდა თქვენ უფრო მალე და უფრო ხარისხიანად დაგეხმაროთ თქვენ სიტუაციებში, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ ეხლა დაუშვათ ხართ პერიოდში, როცა გრძნობთ, რომ ურთიერთობა მთავრდება, მაგრამ არის რაღაცა ემოციები, რომელიც თქვენ არ გიშვებს და ეს მიჯაჭვულობა, სხვა შორის ამ პრაქტიკასაც ვაძლევ გოგოებს ეხლა კურსზე, ვინც იქნებიან, როგორ უმტკივნეულად გაუშვა ის ურთიერთობა, რომელიც უკვე არ გემსახურება, იმიტომ რომ თქვენ თუ მივხვდებით და დაიჯერებთ იმას, რომ პარტნიორი მოდის ჩვენ ცხოვრებაში, აი ცოტა ცივი გონება და აქ პრინციპში აქ ეს ხმალების დედოფალი არის რა. ანუ როცა ხმალების დედოფალს ჩართავთ, აი აქ რაც არის, ხო? და შენ ეხლა სიყვარულს, ანუ ურთიერთობას მოდით ასე დავარქვათ, შეხედავთ სხვანაირად, რომ პარტნიორი მოდის ჩემ ცხოვრებაში იმისათვის, რომ მე დამეხმაროს, ჩვენ გავდევართ რაღაცა ეტაპს, რაღაცა პერიოდს, არის ორი ვარიანტი, შეიძლება შეიცვალოს სიტუაცია და თქვენ ერთად მიდიხართ უკვე ორივენი ტრანსფორმირებულები, თუ აქვს თქვენ სულებს აი ეს კონტრაქტი, შეიძლება დაშორდეთ. მაგრამ აი ეს არის როგორი მომენტი, როცა არ ვიცი, მინდა თუ არ მინდა, ხო? იმიტომ რომ არის კიდე რაღაცა ემოციები, რომელიც მე არ მაძლევენ საშუალებას, რომ დავსვა წერტილი. და ეს ემოციები გეკაჩება და ამიტომ აი ეს სიგნიფიკაცია თქვენი, ნახეთ, ეს ემოციები გეკაჩება შენ და ამიტომ ვერ გამოდიხარ ურთიერთობიდან რა. შეიძლება ფიქრობ, რომ აღარ შემხვდება ეგეთი სიყვარული. ანუ ჩვენ ახლა სამი რამ გვაჩერებს, ხო, როგორც აი გეუბნებით, რომ ახლა ანუ ემოციური შეიძლება იყოს მიჯაჭვულობა, ხო? შეიძლება იყოს მენტალური, შეიძლება იყოს ენერგეტიკული, ხო, მატერიალური. ანუ მიწიერი, ასე რომ ვთქვათ, გააჩნია რა, მაგრამ ეს უკვე შენ გართმევს ენერგიას, გამიგეთ, იმიტომ შეიძლება მოიკოჩლები, ვთქვათ, ფინანსებში, ხო? ან ვთქვათ, საქმეში, ნუ რაღაცებში რა, ან ჯანმრთელობაზე შეიძლება ზოგს ვთქვათ დაარტყას ჯანმრთელობაზეც, მიხვდეთ რა ხდება? ხო და ამიტომ აქ ახლა მოხდება ეს ტრანსფორმაცია იმაში, რომ თქვენ პრინციპში მიხვდებით, რომ უკვე ჰარმონიას ვერ ვგრძნობ, გამიგეთ? ანუ თუ თქვენ აი ეგეთ ენერგიაში ხართ, რომ ვერ აგრძნობთ ჰარმონიას უკვე ურთიერთობაში, ხო? უკვე აქ თქვენ თვითონ გადაფასებას გააკეთებთ ისეც, რომ მიხვდებით, რომ ჩემი სული მზად არის გავიდეს უკვე სხვა ეტაპზე. რაღაცა მე გამოვიარე, მორჩა უკვე ეგ სიტუაცია და უკვე რაღაცა სხვა მელოდება, ახალი გაკვეთილი მელოდება და აი აქ დასრულდება აქ რაღაცა სხვათა შორის ზოგთან შეიძლება დასრულდეს კიდევაც პაუზაც და სად მიდიხართ. არა, თქვენ მაინც მიდიხართ იქ სადაც თქვენ კარგად იგრძნობთ თავს, გეუბნებით. კი ბატონო, არის ალბათობა ზოგისთვის, რომ თქვენ ახლა ამ ტრანსფორმაციას გაივლით და შეიძლება მართლა თქვენს ოჯახშიც რაღაცა შეიცვლება, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, აქ khali ხსნის თავის ქალურ ენერგიას და უკვე ოჯახშიც შედის და იღებს იმ უფლებას, რომ მე ქალურად უნდა ვმართო ჩემი ოჯახი და მართლა უფრო კარგიც იქნება, იმიტომ რომ საჯარო გაშლა კიდევაც ვეუბნები და ამიტომ დაიჭირეთ ყველაფერი თქვენი. ეგა ზოგი მიდის უბრალოდ, ანუ მზად არის იმისათვის, რომ მე უკვე გავიარე ყველაფერი ტრანსფორმაცია გავიარე, სულიერადაც გავიზარდე, მივხვდი, რომ უკვე ახალი მინდა სიტუაცია და უკვე განახლებული მიდის და ქმნის რაღაცა მნიშვნელოვანს, გამიგეთ? მნიშვნელოვან ენერგიებს, კი ბატონო, კი, ზოგი აქ ნამდვილად შექმნის მაგარ ოჯახს. კი. აი ისე ეს შვიდიანი პენტაკლების. თან ისეთ რამეს, ნახეთ, აქ ზამაგარი, რაზეც თქვენ, აი როგორიც თქვენ გინდოდათ.
მე მგონი გავიგეთ ჩვენ ეს აქ ყველაფერი, ნუ დაწერეთ რა, მე თუ გასაგები არის, იმიტომ რომ ეხლა რო არის ეს გადასასვლელი პერიოდი, ბევრი ისეთი ინფორმაცია მოდის, რომელიც ეხლა მე მაქსიმალურად ვცდილობ რომ გადმოგცეთ თქვენ გასაგები ენით რა, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რა. ნახოთ ეხლა აბა ვინ ან რა იქნება ამ ცვლილებების მიზეზი, ვინ ან რა. ნუ ისე ვისე, ნახეთ აი ეს არის რა, ვინ ან რა ჩვენი გაკვეთილები რა, ანუ ვინ ან რა და თან პლუს კიდე ნახეთ რა არის ეხლა ვინ ან რა იქნება ნუ გაკვეთილებზე მეუბნებიან რომ აქ არის დრო მოვიდა იმისათვის რომ თქვენ გამოგიყვანოთ ამ რთული პერიოდი, კი. აქ თქვენი ვინ ან რა კი არა თქვენი სული. თქვენ სულს უნდა რა, რომ აღარ უნდა რომ იყოს იმ სტაგნაციაში, უკვე აქ გაკვეთილები მართლა ეს აქ გეუბნები, ეხლა ძალიან მაგარი პერიოდი ეს კარმა ძალიან მაგრად ნულდება რა, უბრალოდ არ უნდა ეწინააღმდეგო. თუ თქვენ გრძნობთ რომ ადამიანი ვიღაცა უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ნუ ებღაუჭებით. თან მით უმეტეს როცა შენ გაქვს ინტუიცია და შენ გრძნობ რომ რაღაცა დასრულდა, იმიტომ რომ გაგიჭირდებათ, მართლა გეუბნები და ამიტომ უბრალოდ ენდეთ, ანუ აი ღმერთს ჩაბარდეთ რომ იტყვიან რა, ანუ უბრალოდ თქვით რომ მე ვბარდები ღმერთო, შენ როგორც თვლისაჭიროდ ისე მართე ჩემი ცხოვრება რა. ანუ თუ შენ თვითონ გიჭეს ხო, აი ჩაბარდეთ ღმერთს, იმიტომ რომ აქ გეუბნებით რომ არის რაღაცა მომენტები, იმიტომ რომ თქვენ დიდი ხანი შეიძლება გქონდეთ რაღაცა ოცნებები, შეიძლება ფიქრობდეთ რომ დაუშვათ რაღაცა შეიცვლება, თუნდაც თქვენს პარტნიორში შეიძლება თქვათ აი ხასიათი შეიცვლება, რაღაცა შეიცვლება, ნუ ადამიანი იცვლება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მას თვითონ უნდა ეს ცვლილებები, თუ მას არ უნდა ეს ცვლილებები, ბევრიც რო ეცადო, არაფერიც არ შეიცვლება. გამიგეთ რა ხდება და აქ უკვე სული ითხოვს განახლებას. იმიტომ რომ ნახეთ აქ როგორი ექვსიანი არის, აქ თასების ზის აი აქ ქალი და აი აქ ახალი, ნახეთ ცეკვავს. იმიტომ არის რომ ეს მომენტი რომ უკვე თქვათ სული მზად არის იმისათვის რაღაცა გამოცდილება მივიღე და ეხლა მინდა რომ რამე შეიცვალოს, მზად ვარ ახალი რამისთვის. გამიგეთ და ნუ ებღაუჭებით, გეუბნებით რა, გთხოვთ, მით უმეტეს როცა კიდე თუ იცით უკვე თქვენ. გამიგეთ? შემდეგი ვნახოთ ეხლა, ანუ რა ახალი გამოცდილებას მიიღებს სიყვარულში, რა ახალი ფარტუნა, ისე ფარტუნა. აქ ისე ფარტუნა. აქ ექნება ძალიან დიდი ცვლილებები. აქ ექნება მართლაც, ან ვეკითხები რა ცვლილებები და აი გვეუბნებიან რომ აქ შეიცვლება, მაგრამ აბა ვნახოთ ფარტუნა საით წავა ეხლა. ეხლა ვეკითხოთ. აქ ნახეთ რა მაჩვენებენ რომ თქვენი ფიქრები, თქვენ რაზეც თქვენ ნერვიულობდით, ხო? რაზეც თქვენ ფიქრობდით რომ აი ნუ რაღაც არ იყო, შეიცვლება ახალი რაღაცა, რა ცვლილება, ნახეთ რა ცვლილებები იქნება აქ. აჰა. გოგოებო, სამკუთხედები თუ გქონდათ, უეჭველი დასრულდება ყველა ვარიანტში. აქ თქვენ გეხსნებათ ახალი გზა, ორი ვარიანტი გექნებათ, აი აქ მოცემული. ყველა ვარიანტში ის ადამიანი, ნახეთ, ცვლილება რა შემოდის, ეხლა თუ აი აქ უფრო აქცენტს აკეთებენ რაზე. თუ დაუშვათ ისი იყო ან უბრუნდები, გოგოებო, ეს გაშლა იქნება უშუალოდ დღეს უფრო იმ ადამიანებისთვის. ნახეთ, თუ დაუშვათ თქვენ, იმიტომ აქცენტს ვაკეთებ, რომ ვიცი ძალიან რთულია, როცა შენ უკვე გრძნობ, რომ ადამიანს ვკარგავ, ნუ უნდა დავშორდე, იმიტომ რომ მაგაზე მეორე ვარიანტსაც გეტყვით, ნახეთ, ის სიტუაცია, შენ ფიქრობდი სულ მაგაზე, სულ ფიქრობდი, რაღაცა არ გამოდის, ხო? რაღაცა უკვე აი თითქოს რაღაც არ მიხარია, ხო? რაც მიხარო და ისეც აღარ მიხარია. შეიძლება თქვენ ახლა ბევრ რაღაცას ნუ ფიქრობდეთ რომ უკვე არა და უკვე ნახეთ დამთავრდება 10-იანი არის აქ ხმალების დამთავრდება ეს თქვენი
ნახეთ მდგომარეობა, როცა შენ რატო გვაჩვენებენ ჩვენ რომ აქ შენ რასაც მუშაობდე, რასაც ელოდებოდი, ის მოხდება. იმიტომ რომ შენ რაღაცა გაწუხებდა, რომ აი მე მინდა ასე, მაგრამ არ ხდება, მე მინდა რომ შეიცვალოს, მაგრამ არ ხდება, გამიგეთ რა ხდება და ნერვიულობ მაგაზე. რაღაცა პატარა მომენტები გააქვს იმაში, რომ თქვა დაუშვოთ ახლა ურთიერთობაში, რომელიც შენ ვითომ გახარებს, მაგრამ არ არის ეგრე, გამიგეთ რა ხდება და ამიტომ აქ გეუბნები რომ ეს всё მორჩა, ეს ადამიანი ვერაფერს ვეღარ გაძლევთ, არ შეუძლია, აღარა აქვს მაგას ეს ენერგია, რომ შენ მოგცეს ის მას, რაც შეიძლება მოგცა ყველაფერი სიტყვაზე, მეტი არ შეუძლია მაგას და ამიტომ აქ არის უკვე შენ გადიხარ რა, შენ რაც შეგეძლო აიღე, მე იმიტომ გეუბნები ურთიერთობაში ჩვენ ეს ენერგიების მიმოცვლა, მე შენ გაძლევ ენერგიას, შენ მემაძლევ. იმიტომ არის ქალი თქვათ, მიმღები კაცი გამცემი და გააჩნია როგორ ენერგიას აძლევთ თქვენ ერთმანეთს. ჩვენ ვიყვებით ჩვენ როგორც ანუ რა ვიცი, როგორც კომპიუტერი, რა ვიცი, თქვი კომპიუტერები ვართ, ხო? ენერგიას ვიღებთ, მუშაობთ, არ ვიღებთ, არ მუშაობთ, ხო? ხო და ამიტომ არის აი აქაც, ესე იგი, უკვე ეს ადამიანი, რომელიც იყო თქვენთვის ძვირფასი, აქ ზოგი შეიძლება შორდეს არ გაგიკვირდეთ არ მე ხო იცით არ მიყვარს ცუდი ეს ნუ ცუდი რა ესე არასე სიამოვნო მოდით ასე თქვათ პროგნოზები არ მიყვარს მაგრამ ნუ რაც მოდის იმასაც ვერ მოგატყუებთ იმიტომ რომ ვიცი და უნდა გაგაფრთხილოთ მე თქვენ არაფერს კოდებს არ გიდევთ თუ დაუშვოთ შენ არ გინდა ადამიანთან გაშორება და ნუ იჯეკე და თუ იცი შენ რომ უკვე ნამდვილად გრძნობ ხო გრძნობ რომ უნდა მოხდეს ეს მომენტი ხო ნუ ებღაუჭებით იმიტომ რომ კიდევაც გეუბნები პროსტა გაგერთულდებათ მაინც მოხდება რაც უნდა მოხდეს მაგრამ გაგერთულდება და აი ეს არის რომ აქ შეიძლება აქ даже აი ამ შემთხვევაში მე არ მეუბნებიან даже მეორე ვარიანტს აქ პროსტა მეუბნებიან რას რომ აქ რაღაცა წინსვლა იქნება გამოსვლა იქნება ენერგია იქნება სხვა იმიტომ რომ ახალზე ხო ვეკითხებით ჩვენ რა ახალი გამოცდილება იქნება და აი ზუსტად მაგას გვაჩვენებენ რომ აი აქ რაც შენ გულს გტკენდა, რასაც შენ ვერ უშვებდე, რაც არ გაძლევდა შენ უკვე ბედნიერებას, აი აქ შენ გექნება არჩევანი რა. ან შენ რჩები იმ ადამიანთან, რომელიც შენ არაფერს უკვე აღარა გაძლევს, არ ყვებავს, ანუ არც საჩუქარი, არც ყურადღება, არც ფინანსები, არც არაფერი. თუ არის ეგეთი ადამიანი თქვენს გვერდით, აქ გეუბნები არჩევანი შენზეა, შეგიძლია დარჩე, შეიძლება გახვიდე შენ და გააგრძელო შენი გზა. კი ბატონო, შეგიძლია გასვლა და გააგრძელო შენი გზა და აქ ვინც გააგრძელებს და გავა მის ცხოვრებაში შემოდის სხვა ადამიანი სხვა ენერგიებით. ამიგეთ რა ხდება სხვა ენერგიებით შემოდის ადამიანი უკვე აქ თქვენთან. ახალი და განახლებული, ახალი, იმიტომ გვითხრეს რომ ახალი გამოცდილება ვიღაცას ელოდება. ყველას რა თქმა უნდა არა, ყველამ არ მიიღოთ. ახლა თუ შენ ახლა ნუ ნორმალური ურთიერთობა გააქვს, ახლა რაღაცა ეს თუ სხვა თემა ის კი არ არის უბრალოდ შენი გაშლა. ეს გაშლა უფრო არის იმათვის მიეხარ როგორც ვატყობ, ვინც არის აი ეგეთ ზღვარს რა, რომ ფიქრობს ან დავტოვო, ან გავაგრძელო, რა გავაკეთო. აქ ადამიანი არჩევანის წინ დგას რა. მიხვდით? ნუ ნახოთ ახლა რა შედეგს მოიტანს ეს გადარკვნა და შენ პირად ცხოვრებაში. აი შედეგი ეს არის. ნახეთ, აქ გეუბნებით, ცვლილება იქნება უეჭველი. აი შედეგი იქნება შეიძლება თქვენ ცხოვრებაში მართლა შემოვიდეს სხვა ადამიანი, რომელიც შენ ნამდვილად ეგ აი ნახეთ ახლა ყველა ვარიანტში შენ არ ახარ დაჩაგრული, შენ რჩები როგორც იმპერატრიცა. იმპერატრიცას ენერგიებში მიდიხარ, როცა ადამიანი მოდის იმისათვის ეს ტრანსფორმაცია შეიცვლება ისე რომ ნამდვილად შემოვა ადამიანი, რომელიც შენ განახებს შენ რომ ნამდვილი ქალი ხარ. აქ ადამიანი არის გამზადებული უკვე იმისათვის რომ გაუშვას ძველი და მიიღოს ახალი. უბრალოდ ცოტა დასების დედოფალი, გამიგეთ ეს ემოცია, ემპატობა, ანუ ვაიმე მეწოდება და ვაიმე აბა რა ვქნა, აბა ცოდო არის, გამიგეთ რა ხდება, მაგრამ აი აქ თქვენ გამოდიხართ აი დედიკოს როლებიდან, იმიტომ რომ ის არის ზრდასრული ადამიანი, თუ იმან იცის როგორ უნდა ჩაგაწვენოს თქვათ ლოგინში, უნდა იცოდეს რომ შენ რო ადგები იმ ლოგინიდან კიდევ ჭამა გინდა, ჩაცმა გინდა და საჩუქარის გინდა და ყველაფერი კარგი გინდა. მოდი ასე უხეშად თქვათ, ხო? და თუ არ იცის და უნდა ისწავლოს, ან უნდა
თქვათ წავედეს, მაგრამ იმიტომ რომ შენ თვითონ აქ ხვდები მაგას რა, რომ მე აღარა ვარ უკვე არ მინდა მე რომ ვიყო ეს უკვე ისეთი ქალი თქვათ, რომელსაც პატივს არ სცემენ დაუშვოთ, ხო? და ამიტომ გეუბნები რომ შედეგი ამ ტრანსფორმაციის იქნება ის, რომ თქვენ პირველ რიგში მივხვდებით რომ მე ვარ ქალი რომელსაც ეკუთვნის ყველაფერი საუკეთესო და აქ გეუბნებით რომ აქ აუცილებლად ნუ ხო აი უკვე თითქოს როგორი მომენტი არის იცით აი შედეგი ეგ არის რა ნუ რაც გითხარით რა იმპერატორი რომელიც არ იმპერატორობდა ის იმპერატორი უნდა დასრულდეს ასეთ ადამიანთან თქვენი ურთიერთობა და ნამდვილად თქვენთან შემოდის დიდი ბედნიერება, რომელიცაც აი ნამდვილად თქვენ ელოდებოდეთ რა. აქ როგორი დაიქნება ჯანსაღი ურთიერთობა. აქ ნახეთ რა ხდება. ნუ მართლა რა ვიცი, აი დღევანდელი გაშლა იქნება ზუსტად აი ესეთი გოგოებისთვის რა. ვინც ნამდვილად აი იმპერატრიცა ხო? ანუ შედეგია თქვენ მივხვდებით, თქვენ გახსნით თქვენ ქალურ ენერგიას. თქვენ ქალურ ენერგიას რო გახსნით, ეს თქვენი ფსევდო, ასე რომ ვთქვათ, იმპერატორი უნდა დაასრულოს ეს მომენტი რა, იმიტომ რომ თქვენ მივხვდებით, რომ ეს ადამიანი, რომელიც ახლა ჩემს გვერდით არის, ნუ ვერ ქაჩავს რა. და ამას რო დაასრულებთ, აქ შემოდის დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მე-20 არკანია, რომელიც შემოიყვანს თქვენს ცხოვრებაში, ისეთ ცვლილებას, რომ აი სადაც თქვენ უბედნიერესი იქნებით, კი ბატონო, აგერ არის კიდე, უბედნიერესი იქნებით, იმიტომ რომ აქ შემოდის უკვე ადამიანი სერიოზული ურთიერთობისთვის, რომელსაც შეუძლია რომ შენ გაგახაროს, შეიძლება თქვენ აი ესეთი ადამიანი მოვიდეს, რომელთანაც მართლა შეიძლება იყოს, ანუ ახალი ეტაპი დაიწყება, ახალი ბედნიერება, ახალი გაკვეთილები, მაგრამ სიყვარულით. გამიგეთ? ანუ ეს არის აქ არავინ არ ამბობს, რომ არ იქნება დაუშვოთ ისე რა ქვია, მიღება კიდე გაკვეთილებას. უბრალოდ არა თქვათ კივილის ახალი განახლებული გაკვეთილების თქვენი ძალის გახსნა იქნება, მაგრამ სადაც თქვენ ხართ ბედნიერი და გამარჯვებული და ანუ ისეთ ენერგიებს სადაც მე ყმაყოფილი ვარ, თურმე ეგრეთ შეიძლება, გამიგეთ და იმიტომაც იძახდნენ, აი აქ რასაც შენ ელოდებოდი, აი ეს მოხდება ზუსტად, ეს არის მთავარი ცვლილება, რომ შენ ცხოვრებაში შემოდის ურთიერთობა, რომელიც შენ მოგიტან ზუსტად აი იმ ცვლილებას, რასაც შენ ელოდებოდი, როგორ ურთიერთობასაც შენ ელოდებოდი. პატარა პროცენტს იქნება ის, რომ თუ თქვენი პარტნიორი აი აქ ამ შემთხვევაში მიხვდება იმას, რომ აღარ შეიძლება ეს რაღაცა სიტუაციები თქვა დაუშვათ, ეხლა ანუ სულ რო გაუგებრობაში არის, სულ არ იცის რა გააკეთოს, მიდის, მოდის ხო, უცვალებადია, არჩევანს თქვენზე წესიერად არ გააკეთებთ. თუ ეს ადამიანი მოვა ჭკუაზე, ხო, მაშინ არის აქ პატარა შანსი იმისთვის, რომ ამასთანაც გექნებათ აქ ცვლილება, მაგრამ ეს არის ძალიან პატარა პროცენტს. უფრო აქცენტი არის იმ გოგოებისთვის, ვინც იყო სიტუაციაში, გაუშვა, არ გაუშვა, შევცვალო, არ შევცვალო. გამიგეთ, აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, რასაც ელოდებოდით, აი ამას გაძლევს თქვენ სამყარო და მიიღეთ თქვენი საგვარეულო და მაღალი ძალები და რა ვიცი, თუ ვინმე შეიძლება ნამდვილად ეს ინფორმაცია იყო თქვენთვის.